არა, თუ ძმა ხარ, ძმაო, აღარ შემიძლია შენ ძმობას მეცა, დევიღალე, ვიო. მე ძმაო, თუ არ დევისვენი, ამ ძმაო, გედევიწვევი ძმაო, საცხე გადევემხობი გადავარ. უეჭველი ძმაო, უეჭველი უნდა დევისვენო ამ ზაფხულს. ახლა ერთ თვე ნახევარში, ორ უნდა მოვხიო დასასვენებლად რა. ვაფშე ევროპაში წევიდეთ, ერთად წევიდეთ, ძმაო, ერთი ორი კვირა მოვშორდეთ, აქ გამოვუთო ტელეფონი, ვაფშე დევისვენებთ ადამიანურად ქემა. კაი აზრია, კი, მაგი. ხო დევიგეგმოთ ისე ზაფხულისთვის, ხო რა, ევროპა მოვარტყამთ. ხო, ისე ანრიას რა ბედი აქვს, არა? კაცი, მესამე წელია ევროპაში. კაპიკი ფული არ აქვს დახარჯული, ჭამს და სვამს, იქ. რა ტიპის ელაპარაკ? მარიას რა შეგშურდა გამისხულები სროქს კაცი. რა თუ კაცია, ხო გადაბრია ბიჭო, ვინ არის ეს? ევროპაში თუ არა, სადმე აქეთ მაინც იქნება წევიდეთ რა. ბიჭო, აქეთ წევიდეთ თქვა, ბიჭო, არ მომისმინე ბიჭო, რა ფერიც ხანდახან ხარ დაუფიქრებელი ბიჭო. აქეთ მედაშე რო სადმე წევიდეთ, ახლა მითხარ საქართველოს მასშტაბით. ყველა კუთხეში გვყავს ძმაკაცი, ერთი დღე შეიძლება გაქაჩო დასვენება და მეორე დღიდან ძმაო რო წავა სმა ჭამა დიდად შესარგი, რა ვიცი, მეგვეშლება ღვიძლი და უნდა გადმომასვენონ მაინდა-მაინც კურორტი და არა ძმაო, შენ გენაცვლო ჩემი შარშანწი რო ვიყავით გახსოვს? ოჯახებით რო წევედით ბათუმში რო დევისვენით. რას ლაპარაკობ ბიჭო? მაგ დასვენებას რა დამავიწყეს, რა მითხარ, ერთი მთელი 200 წელი რო ვიცოცხლო, მაგი მემახსოვრება. კი, მაგარია. მაგ დასვენების მერე იყო ძმა ოთხ ოთახნახევრიანი და ოთახნახევრიანში რო გადმევედი საცხოვრებელი. არა, არა რა. ეგ გადაწყვეტილი ამბავია ძმაო, შენ მომყობი, არ მომყობი, მე უნდა წევიდე დასასვენებლად ძმაო. ბიჭო, ბუდილნიკი ვეღარ მაღვიძებს, მილას, რომეც გადაღვინე. ბუდილნიკი ვერ მაღვიძებს, რო რეკავს, რო ვერ მაღვიძებს, ხმით ვერ წყალს მასხამს, თავზე და ვდგე. აღარ შევეძლე. გამიმარჯოს. კი, მაგია. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. მე გამარჯობა თუ ისწავლე უფროს კაცს ადგილი რო უნდა დამიტვო, არ იცი ამდენი? რო ადგილი არ გინდა აგერ დაჯექი, გინდა ეგერ დაჯექი მე უნდა დაკითხო მაინდა-მაინც. გადი ბიჭო გამანებე თავი შენ როდის ქონდა ცდილობის ნაწამალი ახლა რო გქონდეს რა. რა მინდა და როდის მომცემ იმვალს. შეხებე ბიჭო, ახლა რა გინდა ბიჭო, გითხარი დეირიცხება ხელფასი და მოგცემ თქვა ბიჭო და. ეხლა დეირიცხებ ხო გამოვაშტერებ კაცი. ბიჭო, ის ფული რო გასესხებ მის მერე სამჯერ შევცვალეთ კონსტიტუცია ქვეყანაში და ორჯერ დროშა. და ახლა მეუბნები დეირიცხება ხო? რა გახდა? მე მთვარიდან გირიცხავ? რა უნდა ბიჭო, შენ მაინც ხო ხორდაფედ დატაკები რა რა იყო? შენ რა იყო? საიდან მოდიხარ ვაფშე? საიდან მოვდივარ და სამსახურიდან მოვდივარ? ადრე გამოგვიშვეს და მიდივარ სახლში ჩემთვის. მომისმინე, აგერ ერთ შენ რა მინდა რო კითხო, გამოცდილი კაცი ხარ ახ შენ და გეცოდინებ ახ შენ. მიდღემში იყავი ეს ხო ის აფერი ხო ეს იყო ბაბასილი. ქალებს გლიჯავდა ხო მაგამ ბავშვის ხო ვამბობ რა. მე ქალთან ეგ გლიჯავდა ყველაფერს სულ სურსუმალობდა იგი რა ეგ ქალებში და გამოცდილია და მაგ სფეროდან მინდა დაგისვა კითხვა. სამი თუ ყოფილხარ საწოლში ერთად სამს თუ გქონიათ ეს ურთიერთობა. მე ბიჭო ახლა შენ კი იცი მის არ იყოს ბაბნი კი მთელი ბაბნი მე ხელი და არ გოუშვობდი თუ ვინმე მომეწონებოდა ყველას დავკერავდი. კიდე კაი ქალი რო ვარ და თუ არა ჩემ თავსაც დავკერავდი ალბათ. მაგრამ სამი არ ყოფილვართ არასდროს ბიჭო ერთად ერთდროულად. ანუ არ ყოფილხარ სამი არ ყოფილვარ არა. მერე გეიკეცი ბიჭ დროზე სახლში და იქნება ქემი უსწრო და იქნები მესამე მაგ. გადი ბიჭო გადი მე ვალი დამიბრუნეთ რა გაგასწამო. რა გინდა ბიჭო არ გაბურღა ტვინი დილით რა ვინ არის ჩვენთვის აი. შეხედე რას გარბის წაწყეტილი მართალი ვარ. რა მომსახურეობა აქვთ აქ რა არის ეს რა უბედურებაა? დავჯექი კაცო აქ ესე იგი რაღაცა მინდა რომ მოვედი კლიენტი ვარ და ან მინტანი თუ მოვა ახლა ან მენეჯერი თუ მოვა ან ვინმე თუ მოვა. იმის რიგში კი არ ვდგავარ კაცო მოვედი ესე იგი. აბა რა გნებავთ ბატონო? გამარჯობა გაქვთ მენიუში? გამარჯობა რაიმე ახალი კერძია თუ რა ხდება როგორ? კერძი კი არ არის ახალი, რომ მოდის ადამიანი და ზის აქ მიხვალ შენ, ჯერ უნდა უთხრა გამარჯობა და მერე უნდა უთხრა რას მიითმევთ, რა გნებავთ. წესია ამნაირი. კაი ბატონო, რა მოგართვათ? კაი, გეტყვი ახლა. ხაში გაქვთ? ხაში გვაქვს. კი ბატონო. არ მინდა. არ მინდა ხაში. არ გნებავთ? არ მინდა ხაში. ის მომისმინე, თათარი ახლი თუ გაქვთ? თათარი ახლი გვაქვს 5 წუთში იქნება. მოგიტანე? არა, გააგდი აქედან მე ზარება თათარი აქ ცხოვრებაში არ ვიჭამ მე და ახლა შევჭამ მაგას. აბა მე კაიფებით ბატონო, რა ვერ გავიგე რა. კი არ გეკაიფები, ინტრიგანი ვარ და შარს ვეძებ, ხო ხედავ რომ რაღაცა შარი მომდოთ რა. მომისმინე აქ ახლა. რა მინდა მე გეტყვი. გაგნებავთ მითხარით. ბულკი და ვერმიშელის სუპი. აღარ გეკითხებით მაშინ ახლა ინტრიგანი თუ ხარ, ბულკი და ვერმიშელის სუპი რატო გინდათ? გასაგებიც არის. ხო და მომიტანეთ. მოგიტანოთ, სხვა არაფერი არ გნებავთ. არაფერი. კარგი. ვინ არის ეს? აჰა, შეყედი ახლა რა გახდა ბიჭო, ქვა და აა, კი ბატონო. აბა ბატონო, ინებეთ. მობრძანეთ. ეს არის თქვენი კერძი და ეს არის თქვენი ბულკი, აგე. აი ეს დანაჩანგალიც ინებეთ. მადლობა, მადლობა. ეს რა არის, ბიჭო? რა მომიტანე ბიჭო, ეს რა ბულკია ბიჭო? ბუზი არის ამ ბულკში აგე. ვაიმე, რას ამბობ ბატონო, ბოდიშ გიხდით. კარგად ვერ ვხედავ და ეს შავი ბუზია? შავია თუ მუქილურში რა მნიშვნელობა აქვს კაცო? ბუზს რა უნდა ბულკში კაცო, ა? ბოდიშ გიხდით, ვერ ვხედავ კარგად ბატონო ჩემო და კიდე კაი რო არ ჩაგვიჩეთ ახლა თორე ბუზი შეწუხდებოდა და თქვენ შეწუხდებოდით ახლა როგორ გადარჩით. ისე რა კარგი მხედველობა გქონიათ თქვენ? აი ბრავო თქვენ, მართლა თქვენ მხედველობას მე მართლა არ ველოდი ამას რა. რა მხედველობა მქონია, როგორ შეიძლება ასეთ დამოკიდებულება მითხარით ერთი? კარგით ბატონო, გამოგიცვლით მაშინ ამას მომეცით გამოგიცვლით. კაი, კაი, არ კაც თავი არ არის ბუზი არ ყოფილა ჩემი. აბა რა არის ბატონო? არ მითხრათ ახლა ტარაკანაო კაცო. კაც ერთი ბიჭო, ნუ ამბობ მაინც. არ არის ტარაკანა? არა კაცო, არ არის. წუწუნა არის, ახლა სულ გაგვიждები რა. გაჩერდი ბიჭო, ნუ ამბობ ხო კაცო. არ არის ქიშმიში ყოფილა, ქიშმიში. აა, ქიშმიში. თქვენ გაგიმაშროთ, როცა როგორ გამახარეთ კაცო. იცით რა არის? მე საერთოდ ვერ ვიხედები კარგად თვალებში. კაცო, ექიმმა გამომიწერა, ხო იცი ისა, სათვალე გამომიწერა. ექიმმა, ამ მხედველობიდან გამომდინარე, მაგრამ ვერ ვიმახსოვრებ კარგად. ამ სათვალეს სავდებ. ხან სავდებ, თავზე არ მიკეთია, ხო? სად წავიდა ეს სათვალე, რა მქონდა სა? ზოგადად აქ უნდა აქ იცი ხშირად ჩადება. აგერ არ არის კაცო? რაღაცა რა რა ბიჭო სათვალე ეს სათვალეს რა უნდა რა დაუწუნდი ახლა ამ სათვალეს აქ რა არის ეს კაცო რა? ამ ღირსი არ არის ახლა? ამას ახლა კარგად გავწმინდავ. კარგად ამას გავწმინდავ ამას და ახლა რა გეიკეთე? ამე არ კიდე ნუ კიდე მე შევჭამ მაგ შენ გენაცვალე ის კი არ არის ეს. სად წევიღე ახლა ეს? ეს ამე ცოტა თვილია და სათვალე სადაა? სათვალე სადაა? ისევე მას ვღარ მიგიდე. რაღაც სათვალე დავკარგი ახლა უცებ რაღაცნაირად. მე თრა. აი დედა ის თუ მართლა კიდე თვრალინები და არ ვიცი რას უსვამ. აი შამუთ. აღა მშვიდობა. სულ ასე მთვრალმა რავა უნდა იარო შენ საცოდავო შენ. ვაიმე დედა. არა, კაცი მარტო თავის თავზე ფიქრობდეს, მეორე არ მინახავს. ოჯახს არ უნდა მიხედო. საჭმელი არ უნდა, სასმელი არ უნდა. სტოპ! აი მე დედა. სულ ოჯახზე რომ ვფიქრობ. აი თქვენ! ნახე რა მოგიტანე? გმადლობთ, არ. სასმელზე ბოდიშს ვიხდი რომ ვერ მივიდო. აი მე წამოდი, აგერ დაჯექი. აბა! სუფრის თავში მე ვერ დავჟევი, თამადობას ნაღდად ვერ გავწევ. რას წამოდი აქ დედა. აი მე დედა. შენ არ ადექ ფეხს. ფუფ! რა სუნი აქვს? არყის, სიმთვრალის, ღვინის, ყველაფრის სუნი. ეს ქოლის სუნამო სუნი საიდან გაქვს? რა იყო შეოჯახესინეულო ხალო გეტყვი აგე რომ მოვდიოდი წყვეტილი ქვევიდან წამემეცია ორი დაქალი იყვნენ ქალბატონები და ხო. გადამიკიდეს მაგერმა და ამამეყვანეს აქამდე და ეტყობა მაგერი სუნელი არა შენ ახლა რა ლოგიკით ფიქრობ მაგას იგეს რომ რამე მენდობი მე მქონდა რამე გაჩუმდი, ნუ მსუტურო! არა, შემამაცხონებულო. ასე რამ შეგაყვარა ეს დალევა, ღვინო, არაყი. ერთ კარგი საღიგზელო მიერთვა ცხონებულების, მაგრამ ნუ გავჩერდები ცხოვრებულებს და ყველა შენ ჩვენ დღე გვიზარია. ღირსეული ხალხი დაგვაქვს და მაგრამ მოდი სიცოცხლე გრძელდება და მე მინდა ჩვენი მომავალი თაობა ვაღიარებო. ჩვენს მომავალს გავყვე, ჩვენ მე ადექი, რავა ელანდება სულ ყველაფერი ამ საცოდავს. წამოდი ლოგენში დაწექი და დეიძინე. მომავალ თაობას თუ ადღე გრძელებ ახლა შენ თუ არა, გამკეთებელი შენ აღარ. წამოდი. აბა შევასწიოთ ვიჯები. ვაიმე წამოდი. წამოდი. ერთი ვაიმე დედა. წამოდი. ვაი შენ წამოდი, წამოდი. შენ დალიე ცეცხლი და შენ დალიე და ყარა დალიე შენ ვაიმე. არც აღარ მეტი დღის ისინი არ იაბახა, ჯიჯიგია. რა შენ გენაცვალე დიდ მოთევზავეს გაუმარჯოს. რა შოვი რა ვახა? რა არის, ნიჩო, სამი ხარ? სამი ვარ და სახლში მივდივარ, სათევზაოდ ვიყავი და მივდივარ სახლში. შენ სამ? მე სათევზაოდ მივდივარ, რა არის რა? ბიჭო, მიდღემში ასე იყო ბიჭო, მე რომ მივდიოდი, შენ მაშინ მოდიოდი. ეი, შენ გლახი შორიანო, შენ ბიჭო. რა ქერი დეიჭირე რამე? ვიჭირი, აბა რა ვქენე, თულა ღიარ ვიყავი, სასული. რა დეიჭირე? რა დავიჭირე და გეტყვი აგე. დღეს იყო ბიჭო მაგარი დღე გაგიკვირდება და. ხო. ოღროს თევზი დავიჭირე რა. ხო და მოყვა ბრილიანტის ქვირითიც, ხო? შენ მეღადავე ბიჭო შენ ხო მეღადავე და გეუნები ძმაო მე შენ ხო არ მოგატყუებ. შენ ხარ ჩვენი ოჯახის წევრი იგივე ძმაო სამი ძმები ვარ ჩვენ მეოთხე ძმა შენ არ ხარ ძმაო ჩვენი და იმ მეოთხე ძმას თავს გემიცემი ძმაო თუ გატყუებდი რა დავიჭირე ძმაო ოქროს თევზით ხო გეუნები. კაი, გევიგე რომ დეიჭირე და რა თხოვე მითხარი, თხოვე რამე თუ იმედი არ შებოლია ხა ის და არ იმას რაღაცა ხო თხოვე იმას. თხოვე აბა რა ვქენი ძმაო, ეგრევე მტკეცე ორი სახლი ქუთაისში ვთხოვე, ორი თბილისში ვთხოვე, ორი პარიზში და ორი მაიამში. ო, გემოვნება ტყუილზე კაი გექონია ისე რა გინდა? ესე იგი, რა ტყუილზე კაი. კიდე რა თხოვე? ო, არა ბიჭო, არ ვთხოვი, ეხ სახლი მარტო რა თქმა უნდა, 2 მილიარდი შვეიცარიის ბანკში, 2 მილიარდი აქ მტკეცე ჩვენ ბანკებში. მაგია სულ მეტი არაფერი არ გითხოვია? მე ეს ვთქვი, არ მითხოვია, მანქანები ძმაო ორ-ორი, სულ ყველა წყვილ-წყვილად, სულ ბრენდული მანქანები, ყველა მაგარი ჩავარ წკრივი ასე კაები ძმაო. მორჩი, ვსიო ეგ არის, მეტი არა. ნაცალე. კიდე რა თხოვ? რა ვთხოვე და გეტყვი, აგე რომოვში მიწაზე ყველაფერს, ხო? მერე ვთხოვე კიდე ორი სამოსახლო მარსზე. აფრენ ბიჭო? ბაბა კოსმოსში თუ არ გააფრენ, ვინ გაგიჯობს? იო იო. ბიჭო რა კაცი ხარ? მომისმინე, ეორ-ორი რატო თხოვე ყველაფერი? შეხედე რატო ვთხოვე ორ-ორი და მე ვიყვანე ცოლს და თითო-თითოს იმას ვაჩუქებ ყველაფერს ბაბა. შეხედე ბიჭო, შეხედე ბიჭო რა, ოჯახის მუჭუჭი ყოფილი ეგ, შეხედე ბიჭო. ძმაო, აბა რა ვერ გინდა შენ გენა. მოგადა შენ, საბო, კაი არის. კაი, წევედი მე ძამიადი, შენ მართლა სათევზაოდ მიდიხარ ახლა? რა ვქნა ბიჭო, მეც მივდივარ სათევზაოდ, იქნება მეც ვიჭირო იოქროს თევზი. კაბი ყველა ზოგო გულზე ხელდა და არ დოუშვათ და დეიჭირე შენ ზოგროს და აფიცებ ყველაფერს რა უნდა თხოვო შენ. რა უნდა ვთხოვ ახლა მაგ კითხვების გულისთვის და იმის გულისთვის მე ვიკლავ თავს. ავდგები და პირდაპირ ვეტყვი. ჭიჭიგიას ცოლობა მინდა თქო. კარი ბიჭო, გადაშედი აქ რამები მისღე. შენ ბიჭო, შენ მე ოქროს თევზს კი არა ბიჭო, თავკომბალას ვერ დეიჭირავ იმისას რა ქვია, ბრინჯაოსას. ბიჭო, მიხედე მაგ ოქრო თევზს, მიხედე. გადი გამოგადგმევია ეი შეღლიცინა. შენ დეიჭერ თავგვერდების ტკივილი. გადი გადაშედი აქედან. ი დურაკი ეს. დურაკი ხარ ვის წინამჭერი იყო? ანუ ჯარში გეიცანი ბიყვინია? უი, ჯარში გევიცანი, ხო, ჯარის მაგაცი ახლა მაგ ჩემი. ესე იგი, ბიჭო, 6 თვით ჩასული ვიყავი. ახლა მე ქე ვიყავი უკვე მორგებულ, ხო, ესე ქართველები რაფერ ვიყავით, იქინა დალაგებული გვქონდა ბალაჯენია და ყველაფერი. მაგრამ მაშინ ბიჭო იყო საბჭოთა კავშირი, ახლა უნავე ბოდიში რომ მაგ დროზე ვიბადი ახლა. საბჭოთა კავშირი იყო და რუსული უნდა მცოდნო და ჯარში რო ჩახვიდოდი, აბა რა უნდა ხო ეს ჩამევიდა ძმაო, ერთი ღერი რუსულად იცოდა მარტო ვიში გოძირე. მეტი მაგარ რუსული ღერი არ იცოდა, ხო და კაროჩე ერთი თვის ჩამოსული არის და ბებია მომიკვტაო მევიდეს ლუქუნით. ბებია მომიკვტაო არ მახსოვს ახლა 97 წლის ან 107 წლის ეგ ქალი. ოი რა ახალგაზრდა. ეტყობა დანა დაარტყე ჩხუბში თუ არა რა უნდა მოსვლა და არ ვიცი. ჩემ აბა ბიჭო მოწმედი ცაზე ფეხის მთელი პოლკი ფეხზე იდგა ტირო და აი 7 წლის ბებია რა ვაჩნე. ხო და მაგიო მევიდა და ჩვენ გვეუბნება 100 კამს ბუჭის სხვა ცრემლებს ისმის. ჩემი გამზდელი ბებია იყო და მე უნდა მივიდეო პოლკის იმასთანო რა ქვიაო. მეთაურთან უნდა ვთხოვო გათავისუფლება რა ვაჩერჩეტო ბიჭო. ერთი თვით ჩამო ვინ გაგიშობს ბიჭო სახლში არაო მივალ მე არ მიხვიდე ბიჭები უძახი მე ვეუბნე არ მიხვიდე არაო მივიდა მაინც. რა მერე? მორვის მერე 1-15 წუთში მევიდა ვიყავიო შეცვლიო და ძალიან ისა რა ქვიაო შევიდა ჩემ მდგომარეობაშიო პოლკოვნიკი. შევიდა ჩემ მდგომარეობაში მაქ კი არა ისე მე მეფერაო რა ქვიაო. კიო წადი ჩემი ბიჭო ასე მითხრა. მე ვთქვი რა გაგითხრა მაგ რუსულად ხარ. იდი სუდა ასე ჩემ ისე რომელი ზანატია სადაა დღეს რო არ გამოჩანია? ბიჭო სად არის ვერ აწი ეტყობა თავი ეგ არის ჯგვინებული თავი ლოგინიდან იმიტომ რომ გუშინ მე შალიკოსთან მქონდა სუფრა და რაც ხა იქინა და დავთვერით მაგი სამაგაცმა მიუყვანეს ძლივს მაიკით იცნობ მისმა ცოლმა სახლში დამანებენ თუ კაცი არა მე ვთქვი ბიჭო მიტომ ვაფთექი უთენია რო წამოვხვდი აგ ის რა ქვია მე ვთქვი ერთად ავალთ შალიკოსთან რაც ნამცეცობა ცხელი საჭმელი იქნება რაც ღით სამოთხში იქას დავარტყა მე ვთქვი წამოვალ დავიძინებ სახლში თქვა და ეგ არ მევიდა მარტო გემეზარება ახლა ეგ. მაგას დალევაც რუსული ვიცოდნია. მართალი ხარ ჯერ მასე ჯოხი ახსენე ძაღლი მოკლატუნობს. ევიდა პიყვინია უკვდავების ხარო. აი ეს რა არის ეხლა მეიტანე? ეს რას მეკითხები ბიჭო ეს არის ბიჭო ტყემლის არაყია ბიჭო სასწაული ეგ უკურკო ტყემლის რა. ეს არჩევს ბიჭო 400 დაავადებას და 60 ნეულებას. სასწაულია ბიჭო და ახმერიაზე ვერ მოგვარჩენ ეს რა მეიცა ბიჭო მეიცა რო აღე რათმინ აქან ახლა მაგეს რომ მიშ ევიდე ჩალი საცხავ ვიყავით გუშინ ბიჭო იქინა და გეიშლება ახლა იქინა სუფრად თუ მაინდა მე ეს გინდა დავაშორე ჭიქები ერთმა ვიყავი იქ მაიმუნი არ ხდება არაფერი საერთოდ კაცო ეძინა აღარ გეიღვიძა. შალიკიან და მაგი რო იმას გააწყობს 1-2 საათი კი უნდა და მანამდე დავკლა. რას ველაპარაკ, მაგი მოუკლავს ბიჭო, მაგ ხმელა. მოუკლავს და რა რო ის იყავი ცოცხალი კაცო, მოდი. მაგ ხმელა არ აქვს, რა დალევს, ბიჭო, დასაყოლებელი არ უნდა მაგა. დასაყოლებელია ბიჭო და მე ახლა დასაყოლების გარეშე მევიდოდი, რანაირად შემხედე ბიჭო. ნიარ! ნიარ! ნიარი, არა, ბიჭო, ისე მევიდოდი ახლა. ეს რა არის, ბიჭო, რა ვაჩერჩეტო? ნიორი დავაყოლო, ბიჭო, რა ბიჭო, კანფეტივით ნიორია, ბიჭო, კანფეტივით ნიორი, შოკოლადი. თეთრი შოკოლადი არ გინახე? არა, ზღვა შეგენაცვალე მაცალე ისე. მოდი თითო ძალა შეგვეციოს, თითო სახარება. გაი ეს აღარ გადამი ახლა ხელი არ მიყვე ნიოროს და დააყოლე ნიორი. თითო ძალა შეგვეციოს. შეგვეციო. აი ამაზე გოუკეთებ, თვითონ ლიმონია, არ გინდა? შენ ხედავ იმას. უცებ ცხვირით ბიჭო ეს. აუ. არ არის, ა? აა კანფეტივით ნიორი, როგორ მოდის? რო არია? ნუ იჭღანები ერთი კაცი იმისავით. მანქანივით. მოდი, მოდი, არ გავჩერდეთ, მოდი. ახლა ორი ძალა შეგვეციოს. ჩვენ კარგად ვიყოთ და ჩვენი მტერი დაწყდეს ასე უხმე ამობუგულან. ამობუგულან დედაპუტი ჩვენ ვიყოთ კარგად. გაგვიბარიშე შეგვეციოს. ორი სახარება და გახარება და ჩახარება და მახარება. აუ, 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 რა ნიორია ბიჭო? აუ, დავიცე ყველაფერს არა კანფეტივით. არა კანფეტივით. გიჭამი ამნაირი კანფეტი, ბიჭო, ნუგა, მაგიო. ეს მაჭაბა დინა საღამო მომკაი მერე თუ გინდა. აა, მოდი, არ გავჩერდეთ. სამი ძალა. სამი სახარება შეგვეციოს. დალიე, ბიჭო, ერთი მაინც დალიე სამი ძალა. აუ, აუ, კარგა. ეგი მაინც ჭამე, გასკინჯე, ნიორი ცხოვრება ჭამე. სამი ძალა შეგვეციოს. შეგვეციოს სამი ძალა. აა, ბიჭო, იმნაირი ნიორია შეგაწმევს. აუ, არა, კანფეტივით გაკითხები, არა, კანფეტივით. შენ თუ გქონდეს კანფეტი გასინჯული ცხოვრებაში ძმა არ ვიდა დამალები თავი ჩემი დედა. რა არ მეეწუმა, ახლა გაფიცებ, გასინჯე გაფიცებ. რა მინდა რაღაცა დამანებე. ბიჭო, ორი წელი ვსახურობ და ჩემთან ერთად და ხახვის ბედი არ უჭამია ორი წელი ჯარში და ნიორს მიწუნებ ბიჭო, რა ჭირს ამას? დასაწევ, შეხედე ბიჭო. რო. გამარჯობა ჭიჭიკო ექიმ. ო, ვინ მოსულა, ჩვენი პიყვინია, საბრძანდი დაჯექი. ესე იგი, რა ხარ, შენი ფეხით მოხვედი, აღარ გეკითხები ახლა რა შვები რა ვახარ თქვა. ესე იგი, კარგად, დილობის ამბავია მაინც და რა შვები რა ვახარ მითხარი ბარემ. რა ვიცი მე. პიანისტის თითები მაქვს მე, კი იცი შენ და საქსაფონისტის ფეხის თითები მქონდა და ორი კი მომაჭერიდა. ახლა მეკითხები რა ვახარო? ო, არა უშავს, შეგენაცვალე. სამაგიეროდ შეხე დადებითი მხარეც აქვს, მაგრამ ჩხილების მოჭრაზე აღარ იზვალებ მე, მუცელი გიშლის. დიდი აქედან გადაება კაცო. რანე უცნაური მართლა პიყვინია ხარ ვიცი ხარ. ეს Facebook-ზე და პოსტები რო არ დაგედო, თითები მომაჭრესო და მთელი ამ აგერ ვკითხულობდი ახლა შენ იმას, მაგრამ რა გინდა ის ქალები ლექსებს გიზღვრიან აგერ შენ ჩემი ბატონო. რა ლექსია მე? შეხედე ეგრე ერთი ქალბატონი ვინმე წერს. ჩვენთან ხომ მაინც დაძვრები ხან ასე ხარ და ხან ისე, ხელებით ახარ დუბეში, ფეხებით დარჩი ფანჯისე. შეგ აი გუწუ წერდა რომ შენ გენაწა. მაგრამ მომისმინე, მე ქალებს კი ვუყვარვარ, მაგრამ დაგეცვათ მერე სიმეტრია და ამ მეორე ფეხზეც მოგეჭათ, ხო შეიძლებოდა სიმეტრიული ვიქნებოდი. შენ მომისმინე სიმეტრიული კი არა, კაცო, გაანებე თავი, ყველაფერი კარგად არის, მაგრამ მომისმინე ერთი ბატონი ექიმა მითხრა, ეს ის რა იცი ხოლმე რაღაც გაჯინიანდები. ოპერაციის დროს შარვალი და ტრუსიკი არ უნდა გაიხადო კაცო. მე მithქვეს, თითები უნდა მოვჭრათ. რო გამეხადა და რო შეშლოდა და სხვა რამე რომ მეეჭრათ, მერე რანაირად. გაჩერდი კაი იყო. იმასთან რაღა გინდოდა? რასთან? რა ქვია, ბრმანატყავთან. შენ არ თქვი სიმეტრია დაიცავითო კაცო? მერე? მერე ერთ მხარეს ხო არა გაგვრავნაცლავი და ამომჯერ. სიმეტრიულობისთვის სიმეტრიულობა, კი ბატონო. აი რა, შენ სულ ღადაობ, თან ვინ მოგიგებს შენ ღადაობაში. ვინ მოგიგებს? ნიკა არაბიძე მგონი ხარ რო გიყურებ. ვე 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 შენც გაიჩა ნიკა ხარ ხანდახან მომსმარი ენა გაქვს რა. ჯერ მოვიტანე აგერ რომ მითხარი ოპერაციის მერე გაიკეთე ანალიზებიო, მოვიტანე ბატონო ანალიზის პასუხები და მომეცი აგერ მერე რო დამაყენე და მაქაქანებ აქ. მითხარი, ახლა ოღონდ სიმართლე მითხარი, არაფერი არ დამიმალო. შენ გინდავს. მომისმინე. რამდენი დამჩა, რამდენს ვიცოცხლებ, მითხარი ყველაფერი. აგერ ახლა მომისმინე, ხო? სასწრაფო ჩემ მანქანა უნდა გაყიდო. რა? ახლა არ მითხრა კიდე გაქვს საოპერაციო თუ რა გედევირები ახლა ეს? რას ლაპარაკობ? მანქანა უნდა გაყიდო სასწრაფო და იყიდო რაკეტა ძმაო. კოსმონავტის ჯანმრთელობა გაქვს ძმაო, აგერ შენ ანალიზებს უყურებ ახლა მე. რა ახლა მე საღადაოდ ვარ, ახლა კლიენტი არ ყავს, მეტი პაციენტი და მე მაღადავები ვერ გევიგე კაცო, გეკითხები მართლა მაინტერესებს. არ დამიმალო თუ რამე, მაინტერესებს რამდენი წელი ვიცოცხლებ დაახლოებით. შეხედე ძმაო, აი შეხედე ახლა შენ ანალიზებს მართლა რო გადავხედე, სრული სერიოზულობით გეუბნები ძმაო, 30 წელი მინიმუმ იცოცხლებ შენ კიდე. 30 წელი. 30 წელი. კი. ხო არ გედევირე კაცო შენ? ეს ინა რა 30 წელი კიდე უნდა ვიხადო მაკისვალი? რა ამბავია 30 წელი არ მინდა კაცო მაგდენი ინა კაცო. რეალური ციფრი მითხარი, ზუსტი ციფრი მითხარი. რა გინდა ბიჭი შენ ბოლო გეუბნები ძმაო, გეუბნები მინიმუმ, აი კი ბატონო 20 წელი მინიმუმ იცოცხლებ, არაცდებული ვარიანტია. მომისმინე 20 წელიო რომ მეუბნები. დავდივარ აგე 3 წელია, დავდივარ სამსახური, ვერ ვიშოვებ ვერც ერთ და 20 წელი რა ვჭამო მითხარი 20 წელი უმუშევარმა კაცმა. გეკითხები. კაი, მომისმინე აგ. რა ვჭამო? რაც გინდა იშავე ძმაო, რა ვიცი რა გინდა, მოდი გეტყვი ახლა ნახ ძმაო, ვისაც გინდა მიუტანე, მე თუ არ მენდობი და თავს დავდებ ძმაო, ანა იაკარედინასავით ლიანდაგზე და თუ შენ 10 წელი არ იცოცხლო კიდო ყველაზე ცოტა. ბიჭო მე კაი ხარ, ბიჭო რა ამბავია, ბიჭო 10 წელი რა ამბავია, ვერ გევიგე კაცო. შეცვალეთ მექინება სტილი მუშაობის? რას ქვია სტილი შე? აბა ადრე რომ მოვიდოდი ავადმყოფობას ამუქებდი და ეუ დიდ მტრისასვება. ახლა ჯანმრთელობას ამუქებ კაცო? რა გინდა ბიჭო შენ ბოლო-ბოლო კაცო რა? გედეიხადე ოპერაციის ფული და სული გაგძნობია თუ კიდე ფლოსტიმით დღეს მე. არ მომი ბიჭო დილიდან წეიღეს და აი ბატონო, კი ბატონო. გაპატიჟებული ხარ ამ შაბათს. 3 საათზე იქნება გამოსვენება, კი ბატონო. გადი ბიჭო, გადი, ჩერჩეტი ხალხი ბიჭო.